მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმეკაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია ფიზიკოსი გიორგი ასათიანი. როგორ წანდებით? მოგესალმებით, დავით, მოგესალმებით და პირველი თელემაყურებელს მოგესალმებით პირველის და საშუალება მინდა გამოვიყენო და გავაჟღერო, რომ მე ვამაყობ იმით, რომ ასეთი მზარდი და უკვე საკმაოდ დამკვიდრებული მედიასეცის ტელეკომპანიის, ასე ვთქვათ, ფუნქციონერთა დასაწყისელ ფუნქციონირებაში მაქვს მილი მიღებული. კი ბატონო, თქვენ არხს ეხა სადაც მიკავთ გადაცემები, რატო ქვია ხარისხის არხი? ეს არხი ცნობისთვის არის დაფუძნებელი. მე ახლა ვარ თავიდანვე სათავეებიდან და დავით გიორგობიანი, როგორც იციან, დირექტორიც გახლავართ ახლა. მან განიცადა მრავალი, ასე ვთქვათ, მეტამორფოზა, ასე ვთქვათ, სადაფუძნებლო შემადგენლობის მიხედვით. და ერთ-ერთი პერიოდის დროს ხარისხის ფონდის, ასე იგი, დამაარსებელი ბატონი გრიგოლ კუნჩულია იყო ჩვენი დამფუძნებელი. და აქედან გამომდინარე ერთობლივი ხარისხი სარხის დასათავრება, ასე იგი, დარჩა ამ არხს. მოგვეწონა შეფუთვები, რაც ეხლაც გადის ეთერში და დავითოვეთ, იქნება გამომდინარე, რომ ხარისხი ყველაფერში დომინანტია. დღეს ვინ არის მფლობელი ამ არხის? დღეს მფლობელი გახლავართ მე, თქვენი მონამორჩილი, ბატონ დავით გიორგობიანი, ქართლოს ასათიანი და მალხაზ გულაშვილი. სულ რამდენი ადამიანი არის დასაქმებული თქვენთან არხზე? ეს ციფრი იცვლება იმის მიხედვით, თუ როგორი საბიუჯეტო შემოსავლები აქვს ჩვენ არხს, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ჩვენ არ გვყავს არც სპონსორი, არც ასე ვთქვათ, სტაბილური სარეკლამო შემოსავალი გაგვაჩნია. ასე ეგრეთ წოდებული ჟარგონულად თუ ვიტყვით, პლესკები გააჩნია ჩვენ არხს, ასე რომ იცვლება. მაქსიმუმ 14 ყოლია მუდმივად. ყველაზე არის ხარისხიანი გადაცემათ რომელი მიგაჩნიათ თქვენ არხზე? კაჩი ხარისხელობაში რას გულისხმობ თავიდან? ხარისხს. გამოსახულების ვიზუალს. არა, შინაარსს. შინაარსით ჩემთვის ყველაზე ძვირფასი არის გადაცემა წმინდა გაბრიელ ბერის დრო, რომელიც ჩემი ოცნება იყო და ვერც კი წარმოადგენ, როდესაც წიგნი თქვენი სიცოცხლე, თქვენი სიცოცხლეა, 7 წელი შევალე ამ წიგნის დაგაბადონებას, რედაქტირებას, ალხა ჯინორია გახლავთ მისი ავტორი. და მე ხორჩევასხით მე და დავითმა ის ვიდეო ვერსიას და კარგი მითხარით, ეს თქვენ საჩუქრად აღმომდანილი მე ეს ვიდეოები და გადაცემის ბოლოსი მოგართმევთ ამ საჩუქრად, დაგიტოვებთ DVD დისკებს. კი ბატონო, მადლობა. რატომ არის თქვენთან ხშირად ანტიდასავლური აქცენტები? ეს აბსოლუტურად თარი დამოკიდებულება, ეს არის გარკვეული ძალების PR-ისგან შექმნილი დაბეჭდილება ამანთა, ასე ვთქვათ, წარმოდგენაში და ასევე როგორც ძალიან ხშირად დაგასწრებთ კითხვას და გეტყვით, რომ არავითარი კავშირი ჩვენ რუსულ არც მედიასთან არ ესტაბლიშმენტთან არ გაგვაჩნია. პირიქით, ჩვენ ყველაზე მეტად ამ ჯანსაღად ვაკრიტიკებთ რუსულ სულიერებას, ასე ვთქვათ, და იმას, რასაც ქართულ, ასე ვთქვათ, სულიერებას დამართა რუსეთმა 200 წლის განმავლობაში. უბრალოდ იქნა გამომდინარე, რომ რუსეთი მართლმადებელი ქვეყანაა და ძალიან დიდი პროცენტული რაოდენობა ცხოვრები ადამიანებისა წარმოადგენენ ერთმორწმუნე ადამიანებს, აი უბრალოდ მართლმინდანების სახით, ასე შემდეგ, მოკლე პასუხების თუ შემოვიფარგლებით, ჩვენ ხშირად ვახსენებთ რუსმინდანების ციტირებას ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ გადაცემებში. ალბათ ეს არის მიზეზი, რომ ანტიდასავლურს ასე მოღვაწეან, მაგრამ გარდა ამისა, ის ექსპანსია, რაც დასავლური დაღიქმება თანამედროვე ქართულ მენტალიტეტში, ესეც რეალობაა. რას გულისხმობ ექსპანსია? ლიბერალური ტიპის მიმართულებით, რაც მართლმადებლურ წამსთან აბსოლუტურად მიუღებელია. არა ანტაგონისტური კუთხით, არა ისე როგორც ახლა ზოგიერთი გამოხატავს, არამედ უბრალოდ სარწმუნოებრივი და ცხოვრების, ასე იგი, ცხოვრებისეული სტილით. მართლმადებელი ადამიანი შეზღუდულია ბჭყალებში გარკვეულწილად, ისეთი თავისუფლების ბჭყალებში, ასევე მოთხოვნით, როგორც აი დასავლეთში არის ფართოდ რეკლამირებული. მაგრამ მე აქვე დავამატებ, რუსეთ შეიძლება არ იყოს ეს რეკლამირებული, მაგრამ რეალობა უფრო მეტი იყოს რუსეთში ასეთ ლიბერალურ ცხოვრების წესი, ვიდრე დასავლეთში. იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მაქვს ამერიკულ ხარესთან, თუმცა ვაშინგტონში ცხოვრობ ჩემი ძალიან ახლობელი დავით კარტოზია, ცნობილი ალბათ ეს პიროვნება უკვე ტელეგადაცემებით და მის საქმიანობით და მისი გარემოცვა, ასე იგი, ისეთი გამოირჩევა, ისეთი
ცხოვრების სტილი, რაც ბევრ მართლმადიდებელს შეშურდებოდა. მე ვარ ლაპარაკი ამერიკელებს. და ქრისტიანობა რატო არის არა ლიბერალური? ну დამკვიდრებული ტერმინია ხა, რას დავარქვემ თამას არის, მოდი მაშინ ვილაპარაკოთ. რატომ უნდა შეეზღუდოს ადამიანს თავისუფლება რაღაც სარწმუნოების? აა ეგეც არასორი აქცენტი დავსვით ხა, მართალია ღებულობ ამ შენიშნას. დავით ესე იგი პირველი მამოძრავებელი ფაქტორი მართლმადებული სარწმუნოება შეიძლება სწორედ თავისუფალი ნება. არავის არაფერი არ ეზღუდება. მაგრამ არსებობს კრიტერიუმები, როგორც მორალური, ზნეობრივი, ადამიანურ ცხოვრებაში, ასევე მართლმადებლობაში, რასაც ცოდვები ქვია. და რაც საზიანო ადამიანის არა მარტო თავისუფალი ნებისთვის, არამედ საერთოდ ზოგადად მისი არსისთვის, აი თუ როგორია ადამიანის ცხოვრების არსისთვის ცხოვრობდა ესმე ბევრი ვილაპარაკია ჩემი არქიდანაც და სიამოვნებით გაგიმართოთ თქვენს. აი თქვენთვის რა უფრო მისაღებია, ქრისტიანი რომელიც თქვათ არიცავს დადის ეკლესიაში და არ იქცევა ქრისტიანივით, თუ ათეისტი, რომელიც თავის აქცევით პასუხობს ქრისტიანს? ორივე, იმიტომ რომ ყველა მოყვასია, ეს არის მართლმადებული ქრისტიანობის პირველი, თუმცა ამაზე ძალიან ცოტას ლაპარაკობენ და ამას ხელს უწყობს აი ის მიზანმიმართული პროპაგანდა, რაც ცდილობს მართლმადიდებლობა დააკნინოს. აი ვინ ცდილობს, ეხ ხშირად ისმის, რომ ვიღაცა ცდილობს დაკნინება. მაგი ძალიან ადვილია დასადგენად, აი კონკრეტულად ვისგანაც მომდინარეობს, აი ეს ფრაზეოლოგია გასვედიაში, სოციალურ გარემოშთა ასე შემდეგ, ხომ პირდაპირ ჩანს ვინ ცდილობს ამას. მე ამაზე ნუღა დაკონკრეტებით, არსებული პარაგრაფი მაგალითად და რატო ცდილობს? Ну კონკრეტულად მე გაქცევთ პასუხს ამ კითხვაზე, რატო ცდილობს ეს ადვილი გასაცემი, ამასაც გაქცევთ პასუხს. დავუმთავროთ ის, რადგან ახლა მე გითხარით, რომ მოყვასე არის ყველა დაბადებული ადამიანი მართლმადებელი ქრისტიანისთვის, განსხვავებით სხვა ეგრეთ წოდებულ კონფესიებს, სადაც იქ გრადაცია ხდება მორწმუნე, თანამორწმუნე, ერთმორწმუნე და შემდეგ. ჩვენ ერთმორწმუნეებს უცებ რომ ეძახეთ გულისხმობთ მხოლოდ მართლმადებლის არს და არა იმას, რომ ის სხვა, მაგალითად მუსულმანი არ არის მორწმუნე, ათუაც კათოლიკე ან სხვა, ბაპტისტი ან სხვა იქნება, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ ჩვენ გავიზიაროთ მათი ასე ვთქვათ სარწმუნოებრივი პათოსი, რასაც ერესი ქვია მართლმადებლად, მაგრამ ისინი არიან ჩვენი მოყვასნი ძმები და ეს არის პირველი მოტყოვნა მოწყურის ცნებისა მართლმადებლობისა. შეიძლება ყარე და უფალი შენი, ვითარცა თავი შენი, ყოველთა გულითა შენი და ყოველთა სულითა შენი და მოყვასი შენი. და სხვათაშორის ჯვარი სწორედ აი ამას აღწერს. ვერტიკალი ნიშნავს ჯვრის ვერტიკალი ნიშნავს უფლის სიყვარულს, ჰორიზონტალური მოყვასეს. და ჰორიზონტალური თანაბარზომიერებასაც განსაზღვრავს თუ ხდებით. და ჩემი გადაცემის პირველ ეთოთი მამა გაბრიელის ასე იგი საყვარელი ფრაზა რომ არის ასე იწება ჩემი საავტორო გაცემები არა პირდაპირები. როდეს ერთი ადამიანს რო გძულდეს შორს ახალ სასუფეველთან, აქ ლაპარაკი არის ყველა დაბადებულ ადამიანს. აი მრევლისგან ვერ გძნობთ ხოლმე სიძულვილს ადამიანების მიმართ? კი, რა თქმა უნდა, რის იბრალია ეს? რა თქმა უნდა, არამატო სიძულვილს გეტყვით, არ შეიძლება რევლი იქნებითო, თუნდაც საცურო ფერი გამოიყენო ნივთიან, მეტუმეტეს ჯვარი და გამოიყენო ეს რაღაც ადამიანებს შორის, ასე იგი ხელჩართული ურთიერთობის ფორმატ. არ შეიძლება ასევე დედის გინებით, ეს ყოველდღე აღზალული და აღზალულია წყალში, უფალი არავის არაფერს არ უგზალავს. მართლმადებელი სარწმუნოებით და თავისუფლება სწორედ მაგას ნიშნავს. მაგრამ ის კრიტერიუმები ადამიანს თვითონ უნდა დაუწესოს საკუთარ თავს. ეს არის 10 წრება, ეს არის 7 საიდუმლო მართლმადებლობის და 9 ეტარება. ამას ახლა აქ მოკლე დრო გვაქვს, თუ ჩამოთვლით და თვათ მეცნიერულ კუთხით შეხედავთ იმ ხელა თავისუფლებას და ინახავთ, რომ საერთოდ ვიტყვით, რომ აი ეს ყოფილა ნამდვილი თავისუფლება. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად ცნებებია და მის დაცვა გარკვეულწილად რაღაც შეზღუდვასაც გულისხმობს. და პარადოქსი სწორედ ეს არის, რომ ეს შეზღუდვა არის მაქსიმალური, თითქმის უსასრულო თავისუფლება. მამა გაბრიელის ზეთი მართლა არის ჩვენს ადამიანებს? ეს შემთხვევაზეც მაგ გამოსტილი და უამრავი ხა მამა უჩვენოს არ ვიცი რომ ეტყვიან ჩემო დავით ეს ყველაფერი გააჩნია როგორი წმენით მიუდგება ადამიანი, მაგრამ თუფლის წყალობა ამოუწურავია და მაგის მაგალითად გეტყვით მე თვითონ როცა გარკვეული დაავადებების სამკურნალოდ გამომიყენებია, თუნდაც მისვია რომ ფიბრომა მქონია მაქვს ხელში ცეხლას და გაქრა ეს კლიენტ ფაქტს გეუბნები, თორსა სვამდი, თორსა ვიდეოზე გადაღებული ლაპარასკოპით სურათიც კი მაქვს, ეხლა აღარ არის, ნუ მეტი რაღაც თქვა ამის ბატონო.
სამყარო როგორ შეიქმნა, როგორ ფიქრობთ თქვენ როგორც ფიზიკოსი? Ну თქვენ გულისხმობთ ალბათ ჩვენ ცნობილ ინტერვიუს გუთვალთან, ხო, გიასთან. ძალიან ახლობელი ადამიანია ჩემია და მაგრამ ასეთ საკითხებში ნამდვილად ბევრი გასხვავებული წარმოდგენა გაგვაჩნია. რაც შეეხება საყოველთაო ცნობილ ეგრეთ წოდებულ Big Bang-ს, დიდიაფეთქების თეორიას, ძალიან მარტივი ვარქოს ვარ საყოფელია. თვითონ შეიძლება დიდიაფეთქება რაღაც ეტაპზე სამყაროში მოხდა, მაგრამ ეს არ არის მისი სტარტაპი, ასე ვთქვათ, მისი შექმნის საფუძველი, იმიტომ რომ ის მის ელემენტარული კითხვა. იმისათვის, როდესაც მეცნიერებაში მე ვარ ექსპერიმენტული ფიზიკის სპეციალისტი, ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერთა დოქტორი ახალი გამომდებლობით, ასე ვთქვათ, ერთი დისერტაცია მაქვს დაცული და ასოცირებული პროფესორი და ვინ შექმნა ლაზერი, ერთ-ერთი ამ სამიდან, დაუნსი პროხოროვი ბასოვი. პროხოროვი ერთად ვარ სტადიაში და განსაკუთრებული ლაზერი გვაქვს გაკეთებული, შეიძლება ამ სტატიის დემონსტრებას კი ავაგეთო. ძალიან ბევრი მთხოვს ხოლმე და უკვე მობილურით დამოკეს დასკანერებული სტატია, მაგრამ ამას რისთვის ვიხსენებ, რომ არ გახლავართ ესეთი მარტივი ფიზიკოსი, რომ არ გაგუჩნდეს კითხვა, რომელიც ნებისმიერ არაფიზიკოსაც წარმოვიდგენია. მე ძალიან მიყვარს მაქს პლანკი და მისი ლექციის, ანალოგიური ლექციის, ასე იგი ქართულ ენაზეც კი მაქვს მოყვანილი ჩვენს ავტორ გაცემაში, რელიგია და ნატურფილოსოფია. ზოგი ძახის, რომ ეს ნატურფილოსოფია, ანუ მეცნიერება, ნატურფილოსოფია ფაქტორად სინონიმებია. სადაც მაქს პლანკი ამთავრებს, რომ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ დოგმატის, სიმბოლის, სურწმენას, ურწმუნოებას, აიათეიზმის საწეს, მეცნიერება და რელიგია და ამ წმენაში ერთადერთი წინ წარმართული ლოზუგი უნდა ყოდოს, წინ ღვთისაკენო. ის მის დასკვნებს ასე აკეთებს, ახლა ვერ მოყვები ყველაფერს, შეულაცხებს ავტორ გაცემა, იხილონ და იქ დეტალებში ესახელული მართლმადიდებლურ ფუნდამენტურ საწესებს ამვითარებს. მაქს პლანკი და ცნობისთვის მე თქვენი ეთერი საკმაოდ მრავალრიცხოვანია და ვიტყვი, რომ ეს ადამიანი არის ერთადერთი, რომლის დაწერილი ფორმულითაც აინშტაინისას კი არ აქვს მსგავსი რამ გაკეთებული, ჩვენ ვიყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ტრანზისტორები საიდანაც წარმოიქმნა, კვანტური მექანიკა, თან ეს ნახევრად გამტარული ფიზიკა საიდანაც წარმოიქმნა, ეს არის მაქს პლანკის ფორმულით გაკეთებული. და სამყარო როგორ შეიქმნა, თქვენ როგორ? სამყარო შეიქმნა შემოქმედის მიერ. და შესაქმნის თუ ავიღეთ, მოდით ავიღოთ უფრო ესეთი ფორმა მიცეთ, შესაქმნის ბიბლიური ასე ნაწილი და მეცნიერული ნაწილი, ხო? მეცნიერება იწყება Big Bang-ით, ხო? აფეთქდა. კითხვა ისმის, კიდე კაი რომ შემახსენეთ, რა იყო აფეთქებამდე? როგორი იყო ის, რაც იყო? რათვისებების მატარებელი იყო და როდის იყო, სულ იყო თუ გაჩნდა ისიც და იმის იქით რა იყო? ეს კითხები იმდენად ელემენტარულია ფიზიკის ენაზე და ფიზიკის კანონების, შენახვის კანონების, ინვარიანტობის კანონები ქვია ამას. ზუსტად ამბობენ, რომ არაფრისგან, არის ნულიდან, არაფრისგან არ ვერაფერი ვერ წარმოიქმნებოდა თავისთავად. ეს ეწინააღმდეგება ფიზიკის ფუნდამენტურ ინვარიანტობის და შენახვის კანონებს. ამას ვერან ვერ შეგვეთავება. შესაბამისად, ფიზიკაც, თუნდაც კომუნისტური იდეოლოგიაც, მან მდე არსებულიც ყველა თეორიული რაც კი იყო მე-19 საუკუნე რენესანსი იქნებოდა თუ სხვა, აღიარებს იმ პირველად საწყის, რომელიც სულ იყო. მართლმადიდებლობის და რელიგიის ენაზე მას ეწოდება წმინდა სამება: მამა, ძე და სული წმინდა. და ეხლა როგორია თავისი თვისებებით და ის რო განსხვავდებოდეს მეცნიერული არსობრიობისგან, როგორც მეცნიერება აღწერს, მაშინ ამ ბიბლია იქნებოდა ესე იგი ცნობილებიანი და უარსაყოფელი წიგნი, ან პირიქით მეცნიერებაც შეცდებოდა, ხო? და რას ვამბობს ეს საქმე? თავდაპირველად, ანუ ქართულში არის დასაბამად ქნა ღმერთმა ცაი და ქვეყანაი. მიცა იყო უსახური, ანუ ქვეყანა უდაბურდა სული ღვთისაც რწოდა წყლებსა ზედა. და ამ დროს უფალი უყურებს ყველაფერს, ფორმა არ ქონდა მის მიერ შექმნის. ჩვენ აღიარეთ ახლა ჩემივე განსახედა, მე თავს არ გახვევთ რა თქმა უნდა, თქვენი განსაცხადია დაიჯერებ თუ არა, მაგრამ პირველად მა საწყისმა შემოქმედმა ჩვენთვის მინდა სამებამ შექმნა აგლოს და ცა და ქვეყანაი. ქვეყანა არ იყო, არ ქონდა ფორმა, სახე. და აი აქ იწყება Big Bang-ი, როგორც მეცნიერები ამბობენ, და აი იყოს ნათელი. და ვიტ როგორ პარალელი შეგვიძლია გავატაროთ. ხა მე შემიძლია ეს გავცნობილო თელაპარაკო, მაგრამ უდეს სხვა კითხვა. გავაზრდოთ თქვენი კითხვები. მე თანხმები თუ არა იმას, რომ საქართველოს არის ღვთისმშობლის წილხვედრი. მე თანხმები რა უფლება აქვს გარდავეთანხმო? ნუ არგუმენტები რა არის ამისა? ეს არის ანდრია პირველწოდებულის ხატი, აწყურის ღვთისმშობლის ხატი, სასალმოქმედები და ის ესე იგი გადმოცემები, რაც
წილა გაბრიელმა დაგვიდასტურა რომ მე ვიყავი ის გაბრიელი ვინც მიიღო ღვთისმშობლის ხელთუქმელი ხატი რომელიც 50-ზეა და რომელიც დაბრუნდება საქართველოში ეს არის სიდონიას კვარტი სვეტი ცხოველი უამრავი ფიზიკის ენაზე ექსპერიმენტული ფაქტი რომელიც ასე იგი შეგიძლიათ შეამოწმოთ გადაამოწოთ რომ ეს არის უტყუარი და არ არის ლეგენდა ან რაღაცა მოგონილი ამბავი რა თქმა უნდა ვეთახმები კი ბატონო თქვენი საყვარელი სადღეგრძელო რომელია ვიცით ძალიან დავიბენი ახლა რომ ას არ არსებობს ასეთი რამ სადაგრძელო საყვარელი არა ან და ხანია სუფრაზე არ ვარ არც მომილხენია ისე ნუ ესე ჩოლობრი სადილის დემიზოს ახლობებში კი მაგრამ როგორც ადრე ნათლობამდე იყო ეგრე ანდაზა რომელი კი მოგწონთ განსაკუთრებით მაღაზიის ანალოგიურ ფასოს გაგცემთ ძალიან მრავალი ანდაზა მოსაწონი ერთმანეთზე უკეთესი და გამონათქვამები და თუნდაც ადგილობებიც კი კი ბატონო პირადობის მოწმობა თუ გაქვთ ჩიპიანი რა თქმა უნდა მაქვს რა პრობლემაა რომ პირადობის მოწმობაში არის ჩიპი როგორი პასუხი გინდათ გავწობილი არა ის მოკლედ და კონკრეტული პრობლემა არსში და არა მარტო პირადობის მოწმობაში ჩიპიან პირადობის მოწმობაში არამედ უკვე პირადი ნომერის მინიჭებაშიც კი როდესაც მოხდა გარკვეული ასე პიროვნების იდენტიფიკაციის მოწმობების შეცვლა და მიენიჭა ნომერი რომელიც რაც მე ყველას გესმის ეს არის აღწერის გამარტივებული ფორმა მაგრამ როდესაც მოხდა მამის სახელის ამოღება ნათლობის სახელის უგულებელყოფა აი ამაშია პრობლემა და არა თვითონ ქაღალდებში და ჩიპებში ანუ ეგ არის რომ ნათლობის სახელი არ დაახლა არა მარტო ეს უკვე ნათლობის სახელი ეს არის ღვთის ასე ვთქვათ მე დომინანტად არ მინდა რომ თავს მოვახვიო ჩვენ მაყურებელს ღმერთია დომინანტი და რა თქმა უნდა არის მაგრამ ის არის როგორც ჩობელი როგორც მსრულველი და სამყაროს შემოქმედი ეს თუ ვინმე არჯერა მე მაშინ თემაზე მათ არ გავესაუბრები თვითონ ისაუბრო მაგრამ აპირადობის მოწმობის ესეთი ტრანსფორმაცია, გრადაცია და სახეცვლილებები, რომელიც მოლე გადაიზრდება ანტიქრისტეს მეჩეთში, ეს არ არის ანტიქრისტეს მეჩეთი და არც ახიფათო. იმ გაგებით ვიდრე მობილურია, ვიდრე ინტერნეტია, ვიდრე კომპიუტერია, რომელიც შეიძლება გამოიყენო ფსიქეთისთვის ნებისმიერი ნივთი და არავინ არ დაგვწამოს ახლა. რა თქმა უნდა მოყვება, რომ ეს ყველა ნივთი თვითონ შემაკიც კი. შეიძლება ზოგჯერ შეიძლება დაძარონ და მიაყვანინო თავი. მაგრამ როდესაც დაემორჩილები მას და გახდები ამ სისტემის ასე ვთქვათ სისტემაში დამოკიდებული მთლიანად აი ეს არის სახიფათო და არა პირადობის მოწმობა თავისი ჩიფით კი ბატონო ის არის ერთ-ერთი ნივთი რომელიც ხელს უწყობს ამ სისტემის ფუნქციონალს მათ შორის ინტერნეტ ებოლგაცემაში ჩვენ გავაჟღერეთ ეს წარმოიდგინეთ ინტერნეტი რო გაეთიშოს მოხდება კოლაფსი აჰა ან ინტერნეტს ხო ჩვენ მოჩაგვილია ჩავკეთოთ საზღვრები საქართველოსში ვიყოთ ჩვენივე თავის ბატონ და ჩვენივე საკუთარი ინტერნეტი გაგვასწრეს თავისი სასმელით თავისი ენერგო რესურსები და ასე შემდეგ ხო დაუკვირდით ამას მაგრამ როდესაც ვიღაც სხვა მართავს ცენტრალიზებულად ამ სისტემას ინტერნეტის საშუალებით და უკვე აღარ გეკნება საშუალება არც ეხიდო არც გახიდო ფული გაქრება ეს უკვე რა არის რა შუაში აქ პირადობის მოწმობა მაგრამ პირადობის მოწმობა არის კიდე ერთი მიახლოვებული გზა აი ამ სახიფათო სისტემისა რასაც ანტიქრისტე მოიტანს აუცილებლად ბოლო ჯამს კი ბატონო იმდღეს უყურე დისკუსია ქონდათ თავი რო გადანერგეს სული გაყვა თუ იქ დარჩა ნუ რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ამით მე განმარტებას გავაკეთებ ამასთან თავს ჩვენ ვთქვით რომ ჩვენი ეთერი იყოს აბსოლუტურად მიუკორძოლებული და ყოველგვარი წყალში ცენზურას მოკლებული ყველანაირ ზარს უშვებთ მაჩორის ესე იგი შეურაცხყოფელი ზარების ნუ ახლა ეთიკის ნორმებში მე რა თქმა უნდა ვთხოვოთ რომ გააკეთონ და მე შეიძლება პასუხიც კი მოვთხოვოთ ამაზე მე ამერკეთებს არ ვიყენებ როგორც მართლმადიდებლები და როგორც ესე მაცხოვარი ამბობს სანამ სასამართლოში წახვალ ჯერ გაესაუბრე და ჯერ თანში მოილაპარაკეთ თვით ღმერთი ამბობს ამას ჩვენ რა უფრო მოგვაქვს რომ ერთხელ ორჯერ სანსე არ მივსეთ ხო ხო და თქვენ როგორ ფიქრობთ აი თავი რო გადანერგეს სული მიყვება თუ იქ რჩება რა არის სული საერთოდ სული ეს არის ის მატერიის ის ფორმა რაც შემოქმედის მიერ იქნა არარსებობიდან არსებობაში მოყვანილი სად არის სული სული რა სხვადასხვა განმარტებით შეიძლება აღვიქვათ ესე იგი სულის ფორმა სული ადამიანის სული არის ადამიანში შემოსაზღვრულია და სხეულს და სამშვილველში არის ჩაპრესილი ასე თქვა ჩამონტაჟებული ადამიანი როგორც ასეთი მართლმადიდებელი განმარტებით შედგება სამი ნაწილისგან ეს არის სხეული სამშვილველი და სული
უკდავი, ანუ რო იქნება და შემდეგ არაფერი არ მოსდის, ეს ესეთი თვისება აქვს მხოლოდ სულს. და სამშვენველი და სხეული განკარდება, მიწა იყავ, მიწად მივიკეცე, ანუ მტრისგან შექმნილი ხომ? ეს დაშლადი და ასე ვთქვათ, თერმოდინამიკის მეორე კანონით, ყველა ნივთიერი იწყება. ფიზიკის ენაზე ის როგორ შეიძლება აღიქვათ, რომ უძრაობის მასის მქონე. უძრაობის მასა, რასაც აქვს, ის ყველაფერი დაშლადია. ყველა შეიძლება სინათლე გამოასხოს. აი სინათლეს არ აქვს უძრაობის მასა, ფოტონი. არასდროს გაჩერებულ მდგომარეობაში. და მასა აქვს თვისება, აი სულის მსგავსად შეიძლება რომ კარგად რომ აღვიქვათ სული, როგორ შევიმეცროთ, ჯერ სინათლე გავიქვათ, მე როგორც ელექტრომაგნიტური ველის სპეციალისტი ვარ, ხო? და მათ შორის მაქს პლანკის და ოპერტუის და ფარადეის, ესე იგი გამოყენება დანახული, მე სულ ფიქრობდი სინათლეს უნდა ქონდეს სულიერი პარამეტრი. როგორ ხედავთ ახლა ჩვენ ერთმანეთს, დავით? მოდის ანარეკლი, ხო? ირეკლებათ ობიექტებიდან ჩვენგან, შემოდის ჩვენ თვალებში, ნეირონებს გაივლის, ოპტიკურ სისტემას გაივლის და როგორ ხდება ტრინში ამის აღქმა, აი ეს პროცესი არავინ არ იცის, დედამიწის ზურგზე არც არასოდეს იცოდა. ეს არის უდიდესი ამოცანა მეცნიერული, თუნდაც ბიოლოგიური, თუნდაც ფიზიკა მოიცავს ყველა სხვა მეცნიერულ დარგს. ყველა იყენებს აბსოლუტურ ფიზიკის კანონებს, პირიქით არ ხდება. კი ბატონო. ასე რომ სული ეს არის ისეთი ფორმა, რომელიც აღმატებულია სინათლეზე, ნათელზე, მაგრამ სინათლეს რაღაც ელემენტსაც კი მოიცავს. აჰა, კი ბატონო. ლამას ქალს სადუყურებთ პირველი. ეს აბსოლუტურად სპონტანური ესე იგი რეაქცია შეიძლება იყოს და მაგასაც ვერ და ეს არის ხათაშორის მე შემიძლია გითხრათ რომ ნუ ბოლო 5 წელია არც არ უყურებ თვალების გარდა. რატო? იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს არის მართავდებული გაგებით, კიდაც შეგიხედია და კიდაც ფიზიკურად სულის გაჩენია ან ფიზიკურად შემდგარა ეს პროცესი, რასაც ქალსა კაჩობის ურთიერთობა ქვია, ეს ცოდვა თითოეულმა მრუშობის ცოდვა ქვია. ასიძვის. და ამაზე თვითონ მაცხოვარის კი ლაპარაკობს. ამიტომ მე შეგვიძლია ვთქვა რომ მადლობა უფალს ამისათვის რომ შევძელი რომ ანუ სექსი ცოდვაა? ბატონო? სექსი ცოდვაა? გაჩნდა თქვენ რას გულისხმობთ, რა თქმა უნდა არ არის ცოდვა. ის რაც კურთხეული არაფერი არ არის ცოდვა. ცოლქმა შორის. მაგრამ ის რომ ახლა ადამიანებმა ცვალონ პარტნიორები და ეს არავის არ შეამონებს. ხო, მაგალითად სახათ გეტყვით მე. ამასთანაც ჩემი მეუღლის სურათს ვათვალიერებდი და გამახსენდა ლადო ჩემი მოყვარის ლექსი. ხომ ლამაზია ჩემი ცოლი და როგორ გავაგზელე ეს, მაგრამ მე უფრო ლამაზი არ მინდა მეთქი. და ამ დროს დავინახე ლადოს ლექსში გარკვეული ცოდვის მატარებელი მენტალიტეტი. თუ ყველა ესე იგი გული მithქვის ყოლავაზია ჩემი ცოლი ლადო როგორ მე უფრო ლამაზი მინდა და არასდროს გაცრო არ უფრო ლამაზი არ უნდათეს ეს ცოდვა. ეს დაღუპვა ადამიანის აი ასნისაც დაღუპვა 20 წელი აღიხსნით ეს არა გითქმოდესო 10 წლებაშიც კი წერია გამოდესო ჩემი მოგვარე უძლიერესი და უნჩერესი პოეტი და საქართველოს საქართველოს პიროვნება ფაქტურად ცოდვის პროპაგანდას ეწევა ეს ეს ახლა ძალიან ისეთ აღიქმება მაგრამ ეს რეალობაა აი ეროტიული ფილმის ყურებაც ცოდვაა ლამაზი ყველაფერი ლამაზი საყურებელია გააჩნია რა კუთხით უყურებ. თუ ლებიანი თვალით უყურებ და თუ აღიწურება სრულები, ეს ცოდვა თითულებად ამას კითხვაც არ უნდა ჩემო. აა ეროტიკულ ფილმს უვნებოთ როგორ უნდა უყურო. ესეც არსებობს მაგალითად წმინდა მამებში, მე ჩემ გაცებში ეგეც მაქრო საერთოდ ირეკლავდა. იოანე ღვთისმეტყველი საერთოდ ღვთისმეტყველი საერთოდ არ გაუულია ცოდვიანი აზრი. მათ შორის მარიამ მეგვიპტელი აიღეთ, მარიამ მეგვიპტელი როგორი წმინდანი გახდა. მაგრამ თავ ადრე რა ცხოვრობით ცხოვრობდა, ხო? როგორ ესე იგი რელიგიის ენაზე მეძავი თანამედროვე ენაზე ნუღა გავიმეორებ. მაგრამ იმ სიცმინდეს მიაღწია, დადგუნა სხეული, დადგუნა ნებები და შეეძლო სტიქიების მართვა, უპარმა გააჩერა. აჰა. ნარკოტიკები თუ გაგისინჯავთ რა თქმა უნდა. ახალგაზრდობაში. კი, როგორ არა, ოღონდ მარტო მარიხუანაზე არის საუბარი და სხვა არაფერი. მოგეწონათ? იცით როგორ გითხრათ? მართალი გითხრათ არ მახსოვს, იმიტომ რომ არსებობს და ესეთი გრადაცია რომ ნათლობამდე ყველაფერი ადამიანს ეპატიება. ეს უფრო საჩუქარია. ეს ხო ნათლობამდე. მაგრამ თუ თავს პატისხცემ და თავს ძალას დავატან, ნუ იყო გარკვეული ასე ვთქვათ, გავიხსენებ შეგრძნებებს, თუ ჩემი გაინტერესებს, გაინტერესებთ უბრალოდ მაგათია დავით ჩვენობით მოგვარდე. ნარკოტიკი ეს გაძლიერებული
სიგარეტი ასე თქვა, თამბაკოს და მარიხუანას ფიზიოლოგიური ერთიდეგივე საფუძველი აქვს. Უფრო კარგადაც აღიხსნით, საკმაოდ კარგად ვარკვევი მედიცინაში მაქვს 17 სტატია და ამ სტილის ესე იგი პრეპარატულ ზემოქმედებებს, ავლების თუ თერაპიულ მოქმედებებს ვიცნობ. ნიკოტინი შეიცავს ორივე, ასე თქვა, მარიხუანას და ისე სხვა, ის არის შხამი ადამიანის ორგანიზმისთვის. Да цхენი რა თუ ხდება, ძაღლი რა თუ ხდება, ოდნავი დოზით რომ ყვავილისანი თუ ხდება. მაგრამ ადამიანი ესეთი არსება აქვს და შექმნილო ანეიტრალებს და გამოყოფს ანტინიკოტინს, რომელიც ხუჯერ მეტ დოზას. და ფაქტორად ანეიტრალებს და ხდება რჩება სხვაზე მოქმედება. აი ფილტრები ფუშტება, ფისივით ხდება ესეთი, მაზოთივით ხდება და ასე შემდეგ. მაგრამ ამ დროს ნარკოტიკის დროს რაც ძალიან არსად არ გამიგია ფოთაშორის არც მასმედიაში არც ბეჭდში არც ასე იგი სხვაგან სატელევიზიო სივრცეში ეს ახსნა რომელიც კარგად ვიცი ადამიანის ორგანიზმში გააჩნია გარკვეული უჯრედული ATP-ის გამოყოფის და ენერგიის გამოყოფის დოზა დოზირებულია სწორად ჩამსაჭმელს რატო გძინავს რომ ეს აღდგება და ის არის ასე იგი გავწობილი გარკვეულ დროის პერიოდზე გათვლილი უჯრედმა უნდა გამოიყო გამოიმუშაოს ეს ენერგია ATP-ს რასაც ვეძახით გარკვეულ მაგალითად ერთი კვირის განმავლობაში ამდენი ATP-ი უნდა გამოიმუშაოს აი ნარკოტიკი დასაკეთებს ისეთ ფორცირებული მეთოდით ხდება ATP-ის და უჯრედის ასე ქარხნის ასე იგი აჩქარებული მუშაობა სვერხუროჩნი რო ეტყვიან ოქტავით ახლა უნდა ამწავებს კიდე რუსულად ვაზროვნებ ინგლისურად ეს შემდეგ უკვე როცა გამოიმუშავდება ერთი კვირის ლომკა სასეზახიან ანუ ბჭყალებში ქართულად როგორ არის ამის შესატყვისი აა მე მგონი არა ხო ეს არის სწორედ იმის შედეგი რომ უჯრედი უკვე ატროფირებულია ესე მიძინებულია გაჩერებულია და ადამიანში შეგრძნებები არის მოთხოვნი გარკვეული მოთხოვნების ვეღარ არეგულირებს თავის ფიზიოლოგიურ მდგომარეობას უნდა იჭერდნენ თუ არა ადამიანებს რა თქმა უნდა არა როგორ შეიძლება ის თუ ეს როგორ შეიძლება ეს მაგას კითხვაც არ დაგასრულებინა თუ ეს კითხვა ჩვენ გააცემაშიც დაგვისვას კი ბატონო ყველაზე მაგარი ქართველი ვინ არის თქვენი აზრით უამრავი თქვენ პირველი ვინ გახსენდათ რა გეტყვით აუცილებლად მაგრამ მე განმარტება უნდა გავაკეთო როგორც იმის არ იყოს ადაგზელებს არ იყოს და ასე ვთქვათ კიდე რაღაც კითხვა იყო რა ესე იგი რანდაზების არ იყოს ხო მე პირადად ჩემთვის გამორჩეული გზრობა და ასე იგი ეს გამაჩნია მოწიწება კეთება დედოფლის მიმართ ეს დედოფალი ჩვენი რა თქმა უნდა თამარ მეფის მიმართ დავით აღმაშენებლის მიმართ ყველა დავეთერ თავდადებულს მაგრამ როდესაც ქალი ასე წამებას არა ადამიანურს გადაიტანს აი დაფიქრეთ ახლა რატომ აწამეს სარწმუნოების გამო ხო როგორ შეიძლება ახლა ამ ადამიანებს ვინც ეს გააკეთა რაიმე მორალური ან ზნეობრივი გამართლება მიც მიუხედავად მაგრამ დაუშვათ მათ მიმართ ხო მაგრამ მე მახსენდება ქეთევან დედოფლის ისტორიული მემატერი გამოთოს წემს კეთევან დედოფლის მოძღვრის სურვილს რომ დედოფალო მე ავიღებ წოდებს ოღონ უარყავი რომ ეს შეჩერდეს ეს წამება რა მოხდა ხომ წმინდა გიორგი იყო ანალოგიური წამების ესე იგი თანაზიარი როგორც კეთევან დედოფალი კერძიც კი დააჭრეს და ბოლოს წოდა გიორგი ქვაბში ცხელ ქვაბში ესე იგი წარმოიდგინეთ რომ რამდენად გაბოროტებული და მართლა განდობილი ღვთის მებრძოლი უნდა იყო მეორე მხარე რომს გავსი რამ მოგივიდეს თავში. კი ბატონო. ანუ მე არ გამოვყო გრადაციას, მაგრამ განსაკუთრებული თუ ოდესმე მოგვიწია ჩვენ სარწმუნოების დაცვა მომავალში ასეთი ანტიქრისტეს მოციქულების მიმართ და ეს ალბათ მოხდება, მე ვისურვებდი რომ იმის 1% მაინც წამება განვიცადო და წავიდე ამ ქვეყნიდან და რა თქმა უნდა მეც ვერ გავუძებ. კი ბატონო. როგორც კეთონ დედოფალი იყო ქართველი ერისთვის. საქართველოს სექს სიმბოლოთ ვინ მიგაჩნიათ? Ну, ახლა, ჩვენ პასუხი მე მგონი თქვენ შეგიძლიათ გაცეთ. Аравин. Ну, იცით რა არის? ეხლა მე რო ამაზე ხმამაღლა თქვენ ხალხს გავიფიქრე, ხო? რა თქმა უნდა, კიდე ამოჭრიან, როგორც ახასიათებ და კიდე დაიწყებენ გაფიარებას. მაგრამ მე გაცეთ мама გაბრიელის ასე თქო ცნობილი ფრაზით, რომ ადამიანი საკუთარ მეუღლეს სხვას არ უნდა ადარებდეს. ჩემთვის ყველაფერი ჩემი მეუღლეა. კი ბატონო. აი დღეს რა პრობლემები მიგაჩნიათ რომ არსებობს ქართულ ეკლესიაში? ახლა შეზღუდულია დროში პირდაპირ გეტყვით მაგას პასუხსაც.
უფალი საკუთარი ერის გაწმენდა საკუთარი სახლიდან დაიწყებს. შავ-შავ კუბოებს გამოიტანენ სიონიდან. და კიდე იყო იქ დათქვამი, ნუ, ვისაც უთხრა და მორჩილები არ ეყოფათ დასამარხად. ეხა დაფიქრეთ, რაზე მაგ მითითება გაკეთებული. როდესაც პრობლემები არის ყველგან, არაერში და საპატრიარქოში, არამედ მეტასტაზებით ყველგან მოდებული. ანალოგიური პრობლემები მეტი და ნაკლები ვერ შეოფასებ, ხო დავით აღმაშენებლის დროსაც. და ფაქტურად იმის ჩამოთვლა თუ რა პრობლემებია, ხა ესეც სალიგადაცემა მივუძღოთ თუ გინდა ამაზე და ამაზე ძალიან ბევრი გვიცოობრია ჩვენ. ის რომ არასწორად ხელდასხმული მგლები არსებობენ, ის რომ მგლები მაგალითად ფუფუნებიაში ცხოვრობენ ეპისკოპოსები. ესეც ყველას თავისუფალ ნებაა, მაგრამ მე ამას არ ვისურვებდი. და გაიხსენეთ სერბეთის ეპისკოპოსი, რომელიც გამოდის თუნდაც ბევრი ქვეყნის პრეზიდენტი ერის კაცათთან. მეტროთი მგზავრობს და გამოდის და ფეხით მდადის ეპისკოპოსები, ხო? გამოიხსენეთ ამბროსი ხელაია. თუნდაც ჩვენი პატრია, ჩვენი პატრია გამორჩეულია მხრივ. ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, პატრიარქი ხო როგორც ორჯვარს ატარებს მეფის და პატრიარქობის ერთდროულად. კი ბატონო. ამ შორს აგვიყვანს ამის ჩამოთვალს. კი ბატონო. პირველად სად ნახეთ პორნოგრაფია თუ გახსოვთ? კი, მახსოვს. ეს იყო მოდებული თელ ქვეყანაში, ვიდეო მაგიტაფონები შემოდიოდა. კალიგულა, თუ გახსოვთ, აი მაშინ იყო პირველად, როცა აი ამ ვიდეოს უყურებდით მთელი საქართველოს ახალგაზრდობა ჯგუფურად, ასე ვთქვათ. აი ახალგაზრდობაში პირველი ქალი ვინ იყო, ვინც მოგწონდათ, აი ეს ცნობილი ქალები და როგორც ქალი ვინ მოგეწონათ? ბევრჯერ გაგიმეორებთ რა, ახალგაზრდობაში ეს ნათობამდე რაც იყო, ეს ფიზიკურად საერთოდ არ მახსოვს. და უნდა ძალი გავიხსენოთ და ცოტა აი დავით ჯობია სხვა კითხვებზე გადავიდეთ, იმიტომ რომ როდესაც ადამიანის მოსარწმუნებელ ასე ვთქვათ ხალებში უღელში ყოფ თავს და ჯვარდაწერილი ცხოვრებას ეწევი, ხო გაფიქრებაც კი არ მინდა აი ამ წინა ცხოვრების რაც ყოფდა ცხოვრება. სკოლაში რას გეძახდნენ? ზედაც ახლათ? ხო. აი სტაკერები მევასებოდა, აი თოთა ამიხდა ფაქტურად ანსამბლი ყავდა ჩვენი შიდა სკოლის და იქ სულ მოვაძროვდი აი სტაკერი მინდა აი სტაკერი და შედარებით ხანდახან ეძახდნენ ამის ასოცირებულ ასე ვთქვათ სახელს, ეს შეიძლება გითხრათ გვარის შემოკლებულ სახელს და ასე შემდეგ. ანუ შტეკერს გეძახდნენ? ხო, შეიძლება ვთქვათ რომ ანუ წინასწარ ვიტყო რომ არა აიტაცონ ახლა ეს შტეკერა მაგალითად, ხო? ხო, ანუ ესეთი შტეკერები მიყვარდა რუსული აბრევიატურა გამოდენ არა. აჰა. სხვა არ მახსენდება არაფერი. აჰა. კი ბატონო. აი არაკაძე ვინ გახსენდებათ პირველი? სიტყვა არაკაძე. არავინ. არავინ. მაღაზა გეტყვით. არავინ, რა თქმა უნდა, და არც მინდა რომ ამაზე ვიფიქრო. გამომდინარე იქიდან რომ რითაც დავიწყეთ ჩვენ დღევანდელ ინტერვიუ, რომ ერთი ადამიანიც რო გძულდეს შორსახარ სასოფლოვიდან. და მამა გამრი ამბობდა რომ ადრე ცხოვრებისთვის ადამიანებს უფალის თხოვდა სოლეცმეტის ნიჭებს, შემდეგ სიკეთის კეთებას და ეხლა მხოლოდ სიყვარულს თხოვს. სიყვარული მთავარია და ამაზე უფრო მთავარია, როგორ ვისწავლოთ ეს სიყვარულიო. თავი თუ არ დაიმდაბლეთ, არაფერი არ გამოვაო. როდესაც უფალი ჩვენი მაცხოვარი, ჯვარცმული მაცხოვარი, ისთვის ოკითხავს მოხსნ რისთვის აცხელს ჯვარს, რა დააშავა. ის რომ აღადგენდა გვდრეებს, ხეიბრებს, ასე კურნალობდა და აფურებდა ხალხს და სიკეთეს გადაგებდა, ამის ჯვარს უნდა გეცვა? აი მიუხედავად ამისა რომ ამბობსო გიყვარდეს მტერი შენიო, როგორ შეიძლება მე სიტყვა არაკაცი ლექსიკაში დავიტოვო? შეიძლება წამომწდეს ცოდე უცოდველი არავინ არ არის. იქვე შენდობას თხოვ, იქვე ასე კი პატეებს თხოვ და იქვე ვეცდები რომ სიყვარული დაღუსო ისლა. კი ბატონო, ჯერ კვერცხი იყო თუ ქათამი? რა თქმა უნდა ქათამი. ეს არის უმარტივესი კითხვა, რომ უფალმა შექმნა ყველაფერი მანამ სანამ გამრავლების ასე ვთქვათ დაჭუჭი მოაქცევდა. მათ შორის ადამი და ევა. ცხოველები, ფოლა, ფაუნა, ეს ბიბლიაში ძალიან მარტივად არის განმარტებული. და სხვათა შორის ეს კითხვები ისეთივე ალოგიკურია, როგორც არის ენდეოღოთ შევამოწვე. წარმოიდგინე, თუ ამოწვევ, ესე კი აპრიორი გამორიცხავ, ნდოფას და თუ ვენდობი რაღაცა გამოწვევ. და ასე შემდეგ. ანუ ჯერსექსი იყო თუ ადამიანი? რა თქმა უნდა ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მე ძნურად და გისურვებთ წარმატებებს ფიზიკაშიც, ტელე წამყვანობაშიც და ასე შემდეგ. თქვენთან ერთად დიდი მადლობა მოწვევისთვის და სხვათა შორის
მინდა გითხრათ რომ მოხიბლული ვარ თქვენი აი ამ ასე იგი იმ პაკეტით კითხვებისა რაც მოვისმინე და მადლობთ ეს ეთიკური სამომავლოც კი ეს ეთიკური სამომავლოც კი განვიცადე იქნება გამომდინარე რომ უფრო მძაფ კითხვებს ველოდებოდეთ კარგად ძალებოდეთ ისურათ მეც წარმატებას მადლობა მადლობა